Madridis Realis forwardi Karim Benzema ნაკრებიდან ოფიციალურად მოკვეთეს. საფრანგეთის ფეხბურთის ფედერაციის განცხადებით, იგი მატიუ ვალბუენას შანტაჟთან დაკავშირების გამო მოკვეთეს. იმ შემთხვევაში თუ ბენზემას ვითარება დარეგულირდება, მისი დაბრუნების შესახებ გადაწყვეტილებას ნაკრების მთავარი მწვრთნელი დიდიე დეშამი მიიღებს. Რაც იმას ნიშნავს, რომ ბენზემას 2016 წლის ევროპის ჩემპიონატზე თამაშის შანსი კიდევ აქვს დარჩენილი. J'aimerais que Platini soit là demain. Ეს გადაწყვეტილება არ მიუღია არც დისციპლინარულ და არც ეთიკის კომიტეტს. ეს გადაწყვეტილება პირადად მე მივიღე. მე დაურეკე დეშამს და ვუთხარი, რომ დღეიდან ბენზემა ნაკრებში ვერ ითამაშებს. ის იქამდე იქნება ასე, სანამ გამოძიება არ დასრულდება. ყველაფრის გარკვევის და ბრალიულობის არ დამტკიცების შემთხვევაში კი კარიმს ეროვნული ნაკრების მაისურის მორგება კვლავ შეეძლება. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით სამეფო კლუბმა ოფიციალური განცხადება გაავრცელა. დამწუხარება გამოთქვა მომხდარის გამო. მადრიდის რეალი პატივს სცემს საფრანგეთის ფეხბურთის ფედერაციის გადაწყვეტილებას და ფეხბურთელს სრულ მხარდაჭერას უცხადებს. ნაკრებიდან მოკვეთის შესახებ გადაწყვეტილებას თავად ფეხბურთელიც გამოეხმაურა. ვალდებული ვარ ფედერაციის გადაწყვეტილებას პატივი ვცე და მითითება შევასრულო. ზად ვარ დაველოდო საბოლოო გადაწყვეტილებას. იმედი მაქვს ყველაფერი კარგად დასრულდება. მე ერთხელ უკვე განვაცხადე ეს და კიდევ ვიტყვი, რომ ამ საქმესთან არანაირი კავშირი არ გამაჩნია. რამდენიმე დღის წინ ბენზემას საქმესთან დაკავშირებით კომენტარი საფრანგეთის პრემიერ-მინისტრმა მანუელ ვალსიმ გააკეთა. მისი განცხადებით, კარიმ ბენზემა საქმის დასრულებამდე ნაკრებიდან აუცილებლად უნდა მოკვეთილიყო. მსგავს ინციდენტში, რომელიმე მინისტრი რომ ყოფილიყო გარეული, ის აუცილებლად დატოვებდა თანამდებობას. ჩვენი ნაკრების ფეხბურთელები გარკვეულწილად ბევრისთვის სამაგალითონი არიან. ისინი საკუთარი ქვეყნის სახეს წარმოადგენენ. ამიტომაც საკუთარ ნამოქმედარზე პასუხს უნდა აგებდნენ. თუ ფეხბურთელი ვერ აკონტროლებს თავს, ის ეროვნულ ნაკრებში არ უნდა ირიცხებოდეს. მადრიდის რეალის ფორვარდ კარიმ ბენზემას მატიუ ვალბუენას შანტაჟი თანამონაწილეობაზე ბრალი ედება. პრესაში გავრცელებული ინფორმაციით ბენზემა ვალბუენასა და დამნაშავეებს შორის შუამავალი გახლდათ, რომლებიც ლიონის ფეხბურთელს ინტიმური ვიდეოს გავრცელებით ემუქრებოდნენ. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ბენზემას 5 წლით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება.